მოგესალმებით, ეთერში ვართ, თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 103.5-ზე, ვიყურებთ პალიტრა TV-ზე. ეს არის გადაცემა პროვოკატორი. დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი მირდატ გამადაძე, ნაციონალური მოძრაობის წევრი, ადვოკატი, იურისტი და ალბათ ეს გვექნება საუბარი თემაზე, რა კარგი იყო ნაციონალური მოძრაობა და რა სუდია ოცნება. არა დაახლოებით ასე ხო ბატონო მირდატ. მოგესალმებით, გილოცავთ დებიუტს ჩვენ გადაცემაში, თუმცა პირველად არ ხართ ამ სტუდიაში სტუმრად, მე როგორც ვიცი, მე რაბთანაც სტუმრობდით, ყველა დაცემებში წიყავით, ასე რომ უცხოდ არ იგზნობთ თავს, იმედია. 2017-139-138-139, ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები და ცხადია, როგორც ყოველთვის შეგიძლიათ დაგვირეკოთ, დასვათ კითხვები პირდაპირ ეთერში, პირველ რიგში დაუსვათ ჩვენს სტუმარს, ბატონ მირდატ გამადაძეს და ინტერნეტით გვადევნოთ თვალყური, ვისაც თქვათ რადიოსთან არ ხართ, ან ტელევიზორი არ გაქვთ ჩართული, თქვენ კომპიუტერებში გვადევნეთ თვალყური პირდაპირ ეთერს და იქვე ტელეფონის თქვათ ხაზების დაკავების გამო რომ არ იღელოთ და არ ინერვიულოთ, შეგვიძლია აქვე მოგწეროთ თქვენი მოსაზრებები და კითხვები. ბატონო მირდატ, დღეს რამდენიმე სასამართლო გაიმართა, მე როგორც ვიცი, მითქმეთ ასე, ეს არ არის რაღაც ისეთი გლობალური პარტიათა დაპირისპირება და პოლიტიკური საკითხი, თუმცა ძალიან ბევრს უნდა რომ ამ ჭრილში გადაიყვანოს გულისხმობდნენ შრევან ნამურაძის საქმეს, მე ვიცი თქვენ რომელიღაც საქმეზე მისი ადვოკატი იყავით, ამიტომ არ გკითხავთ ამ თემაზე, მაგრამ ამას რატომღაც პოლიტიკურ ჭრილში, რატომღაც ნუ ყველა ვიცით რომ თქვათ მას ჰქონდა კონფლიქტი და ფიზიკური შეხება ბატონ კოდუასთან და დღეს კოდუას ძმამ ერთ-ერთმა იმან რომელიც გაქცეული არ არის და რომელიც თბილისშია თქვა რომ თქვათ არავითარ ლოგიკაში არ ჯდება ის რომ ჩემი ერთ-ერთი ძმა ეხა მიმალვაშია და 9 წლიანი მუხლი აქვს მიყენებული თუ უკვე გასამართლებულია იმის გამო რომ არა ვალერგელაშვილს ცემნენ და ის 200 მეტრიდან ანუღურებდა ან არა უბრალოდ იქ იმყოფებოდა ამავე დროს ჩემი ძმა ადამიანმა ცემა ის აღიარებს და მას უშვებენ გერაოთიო ხო აქ შეიძლება რაღაც რაღაც უსამართლობის ცნობა გაუშვეს ამიტომ დავტოვოთ ეს საკითხი ღიად შეიძლება დარეკონდა ადამიანმა გამოთქვან თავის მოსაზრებები თქვენ სხვა საქმეზე გკითხავთ მაგალითად დღეს განახლდა პროცესი ბატონი უგულავასი კონკრეტულ ეპიზოდზე პოლიტიკურ დევნაზე როდესაც არის საუბარი თუნდაც უცხოეთიდან არგუმენტად მოყვანა იმისი რომ სახელმწიფო დეპარტამენტში ვიღაც ან თუნდაც სენატორი ან თუნდაც კონკრეტული ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი რომელიც რომის თავრობაც ამ მინისტრიანა ორ დღეში გადადგა მეორე და რომელზეც არის ეჭვი სუმცირე არის ეჭვი რომ ერთ კონკრეტულ PR კომპანიაში ქონდა წილი თუ საქმე რომელსაც საქართველოს თავრობა ფულს უხდიდა რაღაცა სიტყვის სულაც რო სუფთა იყოს მე მგონი იმაზე მეტად მე მაგალითად მეტ არგუმენტად მიმაჩნია ის კითხვა პასუხგაუცემელი კითხვა რომელიც თქვა შემიძლია ახლა დავსვა თბილისის მომსახურების სააგენტო მე ეს მომსახურების სააგენტო რომელიც თავისთავად დიდად ფუნქციურად დატვირთული ორგანიზაცია არისო ეს სიპი მას აქვს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური რომელიც აგრეთვე არ ვიცი მის საჭიროება არის თუ არა მაგრამ თქვათ არის და ამ განაიმ სააგენტოს მის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს ყავს 700 თანამშრომელი გაფორმებული და ამაზე კიდევ რაღაცა არგუმენტების მოტანას ვინმე აპირებს და იმის თქმას რომ აქ არ არის სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები ესეთი თეთრი ძაფით ნაკერ საქმეებზე თქვენი პარტია თქვენი ორგანიზაცია მე ამ შემთხვევაში როგორც ნაციონალური მოძრაობის წევრს მოგმართავ და არა როგორც ადვოკატს ესეთებზე მაინც რო გაჩუმდეს და თქვას რომ ხო ნუ აი რაღაცები იყო არ შეიძლება დიახ მოგესალმებით პირველ რიგში მივესალმები რადიო მსმენელებს და ტელემაყურებლებს რაც შეეხება თქვენს კითხვას აქ პოლიტიკურ დევნასთან დაკავშირებით როდესაც საუბრობთ აქ არც ერთ ნაციონალური მოძრაობის არც ერთ წევს არასდროს არ უთქვამს რაიმე საქმის მიმართ თუ კითხვები არსებობს ეს კითხვები არ უნდა დაისვას და ამ კითხვებზე გამოძიება არ უნდა ჩატარდეს აქ პოლიტიკურ დევნაზე როდესაც არის საუბარი აქ ამას აქვს სხვა ხასიათი და სხვა მნიშვნელობა როდესაც ახლა გიუგულავ ახსენეთ თქვენ ადამიანს საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელს არჩევნებამდე 8 დღით აკავებენ მაშინ როდესაც ეს ადამიანი სასამართლოს მიერ წინა დღით თუ 2 დღით ადრე საერთოდ ყოველგვარი აკვეთი ღონისძიების გარეშე დარჩა მანამდე კიდე სასამართლოს მის მიმართ თუ სწორად მახსოვს ერთ-ერთ ეპიზოდზე აკვეთის ღონისძიება ჰქონდა გამოყენებული მაგრამ ეს ადამიანი თანამშრომლობდა გამოძიებასთან არ ემალებოდა გამოძიებას თუ სწორად მახსოვს ამ ბრალდებულის სტატუსით როდესაც შეიძლება გიგიულავა იმ პერიოდში ქვეყანაც რამოდენიმეჯერ დატოვა საქმიანი ვიზიტით და უკან დაბრუნდა
ანუ აყვეთი ღონისძიების წინასწარი პატიმრობის არსი და მთავარი მიზანი რა არის, ხომ? პატიმრობა არის ეს უკიდურესი ღონისძიება და გამოიყენება იმისთვის, რომ ბრალდებულმა თავი არ არიდოს გამოძიებას, არ მიემალოს, მტკიცებულები არ გაანადგუროს და ასე შემდეგ. ამის არანაირი წინაპირობა რომ არ არსებობდა, წინა დღეს ზუსტად თბილისის საქალაქო სასამართლომ იმსჯელა საკითხზე, სხვა ეპიზოდზე წაყენებულ ბრალდებაზე და რამნიშვნელობა აქვს გადაწყვიტა, რომ ეს ადამიანი გამოძიებას ხელს არ უშლის, ეს ადამიანი გამოძიებას არ ემალება, მაგრამ ამის შემდგომ ამ ადამიანს მაინც აკავებენ უკვე. ეს უკვე ეს არის წინასწარი პატიმრობის გამოყენების აუცილებლობა არ არსებობს ამ შემთხვევაში, თორე ჩვენ არ ვსაუბრობთ არც ერთხელ არ გვითხოვს, რომ თუ კითხვა არსებობს, ამ კითხვას პასუხი არ უნდა გაეცეს. კი ბატონო, მე ვარ მომხრე, თუ კითხვა არსებობს, ყველა კითხვას უნდა გაეცეს პასუხი. დასრულებულიყო ეს სასამართლო პროცესები გიგიულავოს პატიმრობის გარეშე, მაგრამ ნახეს, რომ ქართულ მოწმობებში ნახა, რომ ისე როგორც წარმოედგინათ, ისე კარგად არ ქონიათ თურმე საქმე და არჩევნებზე პასუხი გაცა მოსახლეობამ და პირველ ტურში ვერ გამოიმარჯვეს მათ, ვერც თბილისში და ძალიან ბევრ ქალაქში, ვერც ბათუმში მაგალითად, ხო, ვერ გამოიმარჯვეს. ესე იგი შეექმნათ მათ რაღაცა საფრთხე, წარმოედგინათ ალბათ და ამის შემდეგ მიიღეს გადაწყვეტი და არჩევნებამდე 6 დღით ადრე როცა აკავებ ადამიანთან მორატორიუმია გამოცხადებული ქვეყნის პრემიერ-მინისტრის მიერ, ხო, აქ სხვა კითხვა რა შეიძლება გაჩნდეს მაშინ თქვენთან მაქვს იგივე კითხვა. ხო, ამ კარგით გაგვთ ახლა აქ კითხვის მე სხვა პრინციპში, მაგრამ იქ მე მგონი მე მგონი დიალოგში ვარ და მე მგონი მეც ქონდა უფლება. მე მგონი იყო რა თქმამი ის, რომ თქვათ რეკომენდაციის სახით, რომ თქვათ უგულავას საზღვარგარეთ წასვლა, თქვენ გებზანთ რომ მანამდე რამდენჯერმე იყო საქმიანი ვიზიტით, მაგრამ ესე არ ყოფილა ვთქვათ საფთხის ქვეშ უგულავა ამდენი ბრალდება არ ყოფილა წინა წასვლების დროს, თუნდაც კონკრეტულად აი ამ საქმეზე თბილისის განვითარების ფონდის რა ერქვა უფროსი თავმჯდომარე პრეზიდენტი თუ საბანაძე რო იყო, რომელზეც ინკრიმინირებულია უამრავი დანაშაული, რომელზეც არავინ არ იცის საწავი და 3 მილიარდი თუ რა ვიცი, ბევრი ფული. მოკლედ ის კაცი იყო საზღვარგარეთ და ვთქვათ გაუჩნდათ ეჭვი, რომ ერთ-ერთი ბრალდება, რომელიც ძალიან გადახლართული იყო თბილისის განვითარების ფონდთან, საჭიროებდა რაღაცა, როგორც იციან ხოლმე ვთქვათ დანაშაულში ბრალდებულებმა შეკრება ადვოკატთან ერთად თუ ადვოკატის გარეშე და დალაგება მე ამას ვეტყვი და შენ ამას ეტყვი, თუნდაც ის რომ საბანძეს ვთქვათ არ შეხვედროდა უგულავა საზღვარგარეთ არ იყო მისი იქ წასვლა საჭირო, ერთი რომ გამოუშვეს არჩევნებამდე 6 დღით ადრე ყოფილიყო თბილისში ვინიჭერდა. გასაგებია. თქვენ ესე იგი ერთი წუთითაც არ გჯერათ, თქვენ ვარ გჯერათ, ეხლა მოცხადია მე ამის პასუხისგაცემას ვერ მოგთხოვთ, მაგრამ თქვენ ერთი წუთითაც არ გესმით იმ ადამიანებისა, პროკურატურა იქნება ეს თუ ალბათ პროკურატურა იყო, ხო, რომელსაც გაუჩნდა ეჭვი, რომ სასამართლოდან მეორე დღეს უულავა რომ მიდიოდა საზღვარგარეთ, ის იქ დარჩებოდა. გასაგებია. ეჭვი შეიძლება არსებობდეს, მაგრამ იგივე ეხლა იურისტები არიან ის ხალხიც და იურისტი ვარ მეც და სარსახა თარი კანონში გაწერო ეჭვის საფუძველზე, მხოლოდ ეჭვის საფუძველზე თუ ამას შესაბამისი მტკიცებულებები არ ახლავს ადამიანის პატიმრობაში მოთავსება დაუშვებელია. გასაგებია მესმის, რომ ზუსტად ამ ხელისუფლების არა, ბრალდება სხვა, ბრალდება ხო არ არის დადასტურებული. ჩვენ არა ამ კონკრეტულ ბრალდება გასაგებია. პატიმრობა იზეზლოს რომ არ არის ხომ? არა, დადასტურებული მიჯდა. გასაგებია. აქ საკითხი არის შემდეგ. შემეტას ნუ მომატყუებს. არა, არაფერს არ გატყუებს და პირმის გეუბნებით, იმას გეუბნებით, რომ აქ საკითხი არის ჩვენ დადასტურ, ანუ ეჭვი, როდესაც საუბრობთ რომ ეჭვი ის დარჩება, ამის საკითხი ეს აქ დადასტურებული უნდა იყოს მტკიცებულებით, რომ ის რომ მარტო ეჭვი რომ ეს ადამიანი შეიძლება იქ დარჩეს, არ არის საკმარის რომ ეს ადამიანი დავაკავოთ მაშინ, როდესაც ამის შემთხვევები გვაქვს ჩვენ გამოძიებამ, ერთი წუთით გამოძიებამ ნახა მანამდე ძალიან ბევრჯერ, რომ იგი უგულავა, როდესაც დაიბარეს გამოძიებაში მივიდა ყოველთვის, როდესაც დაიბარეს სასამართლო პროცესზე ყოველთვის გამოცხადა, როდესაც თავი გირაუთი იყო ის გარეთ, როდესაც აი სიდედრის ვინ არ გამიდადა, არ ვიცი ახლა რა გამიდა, როდესაც უცხოეთში იყო საქმიანი ვიზიტით წასული, ის ყოველთვის დაბრუნდა უკან, ანუ მას ერთი წამი და განაცხადა კიდე სასამართლო პროცესზე წინა დღეს, რომ ეს სხვა ბრალდებაზე რომელზეც ჰქონდა სასამართლო პროცესი, იქ მოსამართლეს მან განაცხადა, ეს კადრებიც იყო ხო გავცელდა, თქვა რომ ის აპირებდა წასვლას საქმიანი ვიზიტით უცხოეთში, მაგრამ დაბრუნდებოდა უკან. იმ სასამართლო მიუხედავად იმისა, რომ მან მოსამართლეს განაცხადა, სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, რომ ამ ადამიანს საერთოდ არათუ პატიმრობა აღკვეთი ღონისძიების არც ერთი სახე არ უნდა შეერჩეს. და ამის შემდეგ მეორე დღეს ამ ადამიანს აკავებენ უკვე. და ნუ ახლა არ ვიცი, შემდგომ უკვე მიიღეს ეს გადაწყვეტილება. რა მნიშვნელობა აქვს ბრალდებას? აქ თავარი საკითხი არის, თავარი საკითხი იმას
არანაკლები სასამართლოზე რაღაცის მოპარვისთვის ჩავთვალე, რომ არ არის საჭირო აკვეთი ღონისძიება გაუშვი და მეორე დღეს გაირკვა, რომ კაცი ყავს მოკლული და მიდის საზღვარგარეთ თავზე და დავიჭერ. კაცი ყავს მოკლული, გაირკვა რა, მე რომ კაცი ყავს მოკლული ხარ. სხვა ბრალდებაზე აქ ჩვენ საუბრობთ ფინანსურ დანაშაულზე, ხო ეს ფინანსურ ხასიათის დანაშაულზე, მაშინ როდესაც ამ ხელისუფლებამ ეგრეთ წოდებული თეთრი საყელოს დანაშაული უწოდა და ამაზე თქვა, რომ მით უმეტეს აკვეთის ღონისძიებების ასეთი პოლიტიკა გამოაცხადა, რომ კაცრი აკვეთის ღონისძიების ხასიათის სახეები არ უნდა იქნას გამოყენებული, მაგრამ მესმის რომ ამ ხელისუფლება რაღაცას ამბობს, შემდგომ სულ სხვა რამეს აკეთებს. ეს ცხადია. აქ მე კიდე ერთხელ ვამბობ, რომ არანაირი წინაპირობა იმისა, რომ გიგი უგულავა ამ საქმეს დაემალებოდა, ახლა მე უბრალოდ არა ვარ გიგი უგულავას ადვოკატი და ისე გამოდის, რომ ახლა მის დაცვას ვახორცელი, მაგრამ მე როგორც აქ არ არის მნიშვნელობა გიგი უგულავა იქნებოდა თუ სხვა ვინმე იქნებოდა. ნებისმიერი ადამიანი, როდესაც მას ასეთი მის მიმართ სისხლის სამართლის საქმე ამ ვითარებით, ამ მოვლენებით განხორცელა და მას ერთხელ მიუხედავად არაერთი ბრალდების, არანაკლებ ძიმე ბრალდებები იყო წინა ბრალდებებიც, მაგრამ ერთი წამითაც არ უფიქრია, რომ დამალოდა გამოძიებას და ხელი შეეშალა მისთვის, ამ ადამიანს აკავებ, იმიტომ რომ უბრალოდ თან არჩევნებამდე 6 თვე თადრე თან მაშინ როცა მონიტორინგი გამოცხადებული, ეს ბადებს კითხვებს, რომ პოლიტიკურ დევნასა აქ ადგილი, თორეს სხვა კუთხით მე არასდროს არ მეთქვამს, რომ კითხვის ნიშნები არ არის. არჩევნებამდე 6 თვე არ არის ეს არგუმენტი, თუ თქვენ იმას გულისხმობთ. ხო, არ არის არგუმენტი. თქვენ იმას გულისხმობთ, რომ ის რო გარეთ ყოფილიყო, ვთქვათ, მეთხმას აიღებდა ნაციონალურ მოძრაობას, ნუ მაშინ იმასაც გამოძებნიდნენ მიზეს თუ საბაბს, რომ ნუ არჩევნებს მერე გამოუშვან მაშინ. ეგრეთო ეგ რო გამოშვება რომ არ უნდა, ვიცი და ზუსტად მაგას რო ცდილობდა ხელისუფლება მას მიზღიდა, რომ დაეპატიმრებია ისე, რომ ამის არანაირი წინასწარ პატიმრობაზე ვსაუბრობ, თორე თუ განაშაული დადასტურდება უტყუარად და ვინმეს დანაშაულია ჩადენილი, მე მომხრევა რომ ყველამ პასუხი უნდა აღმოსულიყო და განვაგზავნოთ ჩემ დეა გისმენთ ეთერში ხართ. გისმენთ. მოგესალმებით, ბატონო პროვოკატორო. გამარჯობა, ქალბატონო. ერთი კითხვა მაქვს თქვენს სტუმართან. ჩვენ სტუმარს არ მიესალმებით, მე რატო ხაზე რატო გამისვით ეს? ბატონო? ხაზე გავისვით, რომ მოგესალმებით თქვენ უნდა სტუმარს არ მიესალმებით, ხაზე გასმით თუ რა. სტუმარი არ ვიცი ვინ არის და ამიტომ ვერ ვიცი. ბატონო, მიერდეთ გამადაძე ნაციონალურ მოძრაობის წევრი და ადვოკატი. არ ვიცი ვინ არის თქვენი სტუმარი, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს. ხო ვერ გამცემს პასუხს თქვენი სტუმარი. სად გაქრა ადეიშვილი, სად გაქრა დათა ახალაია, საბანიძე და უამრავი წვილფეხობა და სად გაქრა დასთავარია სააკაშვილი და კიდევ ერთი ეს გიგი უგულავა რომ უფრო ადრე დაეჭირათ ქართული ოცნება გაცილებით მეთქმას მოაგროვებდა. ჩვენ თვალწინ ხდებოდა ის უბედურებები რაც ხდებოდა. თუნდაც რა დღირს ის რომ ყოფილ პარლამენტარებს 5500 ლარს ურიგებდა არაფერში. ეს და ამ დროს გაჭირებული ადამიანი რომ მიადგა რომ 5000 ლარი მომეცი მძიმე ავანტყოფი ადამიანი მას ესხე მასხრათა ეგდეს და გამოუშვეს და იმ ადამიანმა ბინა გაყიდა და დღეს უსახკარო არის მძიმე ავანტყოფი. აი რა საკეთებს. ქალბატონ, შეიძლება დარჩით ხაზზე ერთი რაღაც მინდა დავაზუსტო. ალო. აი მრვა დღეში რომ ნაციონალებს გაემარჯვა. ქალბატონ. უკაცრავად ძალიან ახალ აღელვებული. ქალბატონ, დარჩით ხაზზე ერთი ამ მინდა დავაზუსტო. რას გულისხმობთ, როდესაც ამბობთ რომ უგულავა ადრე რო დაეჭირათ მეთხმას მიიღებდა ოცნება. იმიტომ რომ ხალხი გაოცებს აღფოთებული იყო რომ ეს პასუხს არ თხოვდნენ და სულ მაგაზე იყო ლაპარაკი რომ რატომ ამით ოცნება ხმები დაკარგა? რატომ ადგება? დიდი უგულავა რას თავისი გასაგები, დიდი მადლობა. მადლობა შეკითხვისთვის. სვენელს გასაგებია, მოდით გადავდოთ განწყობა იქით, მაგრამ მან კითხვაზეც ისაუბრა. მადლობა ამ კითხვისთვის სვენელს. აი ზუსტად რასაც საუბრობდი, ეს სვენელმაც დაადასტურა გიგი უგულავას დაჭერა ემსახურებოდა წმინდა პოლიტიკურ ხასიათი ქონდა და ესეც ნიშანი იყო. ამბობს რომ აი უფრო მეთხმას აიღებდა რო არისო დაჭერილი, იმიტომ დაიკარგა ძალიან ბევრი ხმა მას მოსახლეობაში და განწყობა იყო და მხოლოდ ეს იმიტომ დავაზუსტე ბატონო მერ და ეს ბოლოს რაც იყო, იმიტომ დავაზუსტე ქალბატონთან რომ მან სწორედ ეს იგულისხმა რომ ძალიან ლოიალური რო იყო სახელმწიფოება, იმიტომ მეიღო ისეთი ცოტა ხმა. გასაგებია მესმის. ხო და ამას გაცილებით ამას სიმკაცრე გაცილებით. ხო და მაგას ვამბობ ზუსტად ეს რომ დაინახა ხელისუფლებამ რომ მას უჭირდა და საზოგადოება, ანუ ხელისუფლება იყო თავისი რაღაც დღესაც ჩება თავისი დაპირებების, ეს აბსურდული დაპირებების, რომელსაც ვერასდროს ვერ შეასრულებს იმის ტყვე. ანუ იმისათვის რომ რაღაცა თემები გადაფაროს, აწყობს სანახაობას. ხო კიდე ერთხელ ვამბობ, თუ ადამიანი არის დამნაშავე, არა აქვს მნიშვნელობა მის სახელსა და გვარს, ის ყველამ უნდა აგოს შესაბამისად პასუხი. მაგრამ როდესაც ხედავთ, რომ ამის არანაირი წინაპირობა არ არსებობს, რომ ეს ადამიანი წინასწარ პატიმრობაში ყავდეს, ამ შემთხვევაში რატომ
აკავებ ამ ადამიანს თან არჩევნების პერიოდში. მონიტორინგ ეს ბადებს კითხვის ნიშნებს და აქედან ჩდება პოლიტიკური დევნაზე საუბარი, თორე კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ ამ სტუდიაში რამდენჯერმე გასაგებია, თუ სად არიან, აქ მეორე საკითხია, სად არიან, გასაგებია, ხა პრეზიდენტ სააკაშვილს ხედავთ ტელევიზიით და მეტნაკლებად ცნობილია სადაც არის, თუ გამოძიებამ, ეს უკვე გამოძიებას უნდა ვკითხოთ, სად არიან. თუ გამოძიებამ ბრალი წაუყენ და ფიქრობს, რომ სწორი და სამართლიანი ბრალია, მაშინ წითელ ცირკულარში ინტერპოლის მიერ უნდა გამოცხადდეს ზებრა, მაგრამ სამწუხაროდ არც ადეიშვილის, თუ საბედნიეროდ ახლა ვისთვის სამწუხაროდ და ვისთვის საბედნიეროდ, არც ადეიშვილის მიმართ, არც სააკაშვილის მიმართ არ ცხადდება საერთაშორისო ზებრა და გასაგებია ესეც. თუ არსებობს ხალხი, ვინც მაგით ბედნიერია მართლა. ბედნიერი აქ საკითხზე არ არის, პიროვნებებზე ნუ დავალ. აქ არის ქვეყნის პრესტიჟზეა საუბარი, იმიტომ რომ ახლა ცოტა კიდევ ერთხელ პრესტიჟის საკითხია. ისრაელის ციხეები, რომელიც ძალიან პრესტიჟული სახელმწიფოა, სავსეა ფიგურალურად რომ ვთქვათ, ყოფილი მინისტრებითა და პრემიერ-მინისტრებით. კიდევ ერთხელ ვამბობ, გაასამართლეს და სასამართლოში დაიბარეს ესპანეთის, იტალიის, გერმანიის ჰელმუტ კოლიცკი, რომელიც ჰელმუტ კოლია და საკმარისია აქ რეიგანის და ტეჩერის დონის ფიგურა. ისეთი რაღაცა ჩვენთვის თითიდან გამოწეული ბრალდებისთვის აიბარეს და რატომ ტირიან ნაციონალურ მოძრაობაში ამაზე, რატო ამბავი ატეხი? არა მხოლოდ იმაზე, ჩვენ ბრძანეთ, ეხლა ჩვენ პროცესუალურ დარღვევაზე ბრძანეთ, რომ ერთმა გაუშვა სასამართლო და მეორე დღეს რატო დაიჭირეს. სანამ დაიჭერდნენ უგულებას, მოდით ესე ვთქვათ, ვთქვათ ეხლა ჩვენ ვიმყოფებით არჩევნებამდე 10 დღით ადრე ვსაუბრობთ. მანამდე რა არ ქონდათ პოლიტიკურ დევნაზე პრობლემა და პრეზიდენტი? გასაგებია, მაგრამ ვერ აკავებდნენ. ვერ აკავებდნენ, ფაქტი იყო, სცადა. პატიმრობას ითხოვდა ბოლო ბოლო იმაზე, რომელსაც მე გეუბნებით. კონკრეტული რაღაცა გაღლეტილი ყურით მოთრეული ორგანიზაცია, რომლის იმის რა ქვია, სამეთვალყურო საბჭოს წევრები გახდნენ, პენსიები დაუნიშნა უგულავამ, აი რაც ამ ქალბატონმა თქვა, 5000 ლარი. არ ვიცი ობა ხაბას რომის მიმართ მე არავითარი ისა ახლა მეტყობა კარგად ვთქვი, ამ საქმეზე გამოძიებამ რომ შედეგი დააყენოს, ანუ სასამართლომ განაჩენი რომ დააყენოს მტყვანია თუ მართალია გიგი უგულავა ამ საქმეზე, მისი პატიმრობაში ყოფნა რატომ არის აუცილებელი? ეს უნდა დადასტურდეს. ამას ვამბობთ ჩვენ, თორე აი რატო აკავებ ადამიანს, როდესაც ხოლოდ ბატონო ეს არის ზუსტად, როდესაც პატიმრობის თავარი არსი გეუბნებით მე თქვენ ახლა, რომ იმისათვის ადამიანს მიმართ წინასწარ პატიმრობა გამოიყენო, ამისთვის არსებობს რამდენიმე საფუძველი. ერთი რომ უნდა იყოს საფრთხე მიმალვის, მეორე რომ ის მტკიცებულებებს გაანადგურებს, მესამე ის რომ ჩაიდენს ახალ დანაშაულს და ასე შემდეგ ჩამოთვლია. ამის არც ერთი წინაპირობა არ არსებობდა, იმიტომ რომ ფაქტმა დაადასტურა, ის ადამიანი ჰქონდა რამოდენიმე ბრალი წაყენებული, რამოდენიმე ბრალი, რამიშკვა ახლა მაშინ როგორ არ აქვს მნიშვნელობა? არა აქვს მაგას არსებითი მნიშვნელობა, კიდევ ერთხელ ამბობ, ბრალს ამნიშვნელობა სიმძიმე. ხუთი ბრალი, რომელიც არისო ისეთი მძიმე, რომელსაც გაშობა შეიძლება, მეექვსე ბრალი წარადგენილია. ყველა ბრალი რაც წარდგენილია. მოგვარებასაც ან სასამართლოში ხელი შეშლის, რამოდენიმე პატიმრობას, რამოდენიმე წლიან პატიმრობას ითვალისწინებდა. რაც შეიძლება იმას, რომ საზღვარგარეთ შეიძლება ვიღაცა შეხვედროდა და ის მტკიცებულება ახლა არ გამოდგება თქვენაც გვითი, ვიღაცა შეხვედროდა ჩვენებებზე შეთანხმებული იყვნენ. ეგ აბსურდია, იმიტომ რომ ხა თუ ვინმეს უნდა შეთანხმება ჩვენება, ადვოკატი გაემგზავრება და ის შეხვდება. ეს ჩვეულებრივი საკითხია ახლა. ეგ აბსურდია, იქ ვიღაცას არ შეხვედროდა და რაღაც შენ ასე თქვი, მე ისე ხო და მაშინ მართალი ყოფილა. ეს საკითხი არ, მე არ ვიძახი. ესე იგი დასარჩენად მიდიოდა. მე ცოტა ულაითებდი რა, ფიქრი იმას საშეშა. ნუ ეგ თქვენი მოსაზრებაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამას ეს არის ზუსტად, რომ მხოლოდ ის რომ თქვენი ჯერაფ რომ მოსაზრებაა, მოდი ეგ გავიდეთ ბატონო მერდათ. თუმცა მე მინდა რომ როცა დავბრუნდები იმ საკითხით დავბრუნდეთ, რომ რაც მე მკითხეთ გასაგებია და თქვა დაგეთანხმეთ, მითხეთ ზარ ვარ ეხა თქვა კამეც განწყობაზე თირკმელი მდგება ძალიან და ესა კარგ დროს ჩამიგდეთ ხეში, ესა ძალიან აქტიური ვერ ვარ, ისე რა ქვია, და თქვა დაგეთანხმეთ იმაზე, რომ არასწორად არის დაკავებული თქვა, მაგრამ აქ ლაპარაკია იმაზე, რაზეც ნაციონალური მოძრაობა მაინც აპელირებდა, სანამ დააკავებდნენ, რომ აი ეს ბრალდება თითიდან გამოწეულია. ვილაპარაკოთ იმაზე, არის თუ არა თითიდან გამოწეული ბრალდება თბილისის რაღაც მომსახურების სააგენტოში 700 თანამშრომლის გაფორმება საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში. რეკლამაზე გავიდეთ და დავბრუნდეთ. დავბრუნდით ეთერში, შეგახსენებთ, თქვენ უსმენთ რადიო პალიტრას FM 103.9-ზე. გვიყურებთ პალიტრატივიზე, გადაცემა პროვოკატორის დუმარია, ნაციონალური მოძრაობის წევრი, ადვოკატი ბატონი მირდატ გამადაძე. ჩვენ საუბრობდით იმის შესახებ, არის თუ არა პოლიტიკური დევნის ნიშნები ყოფილი ხელისუფლების წევრთა მიმართ სამართლებრივ დევნაში, უკაცრავად ტავტოლოგიისთვის, მაგრამ პრინციპში ნარსი ასეთია. ბატონი მირდატ,
გადავდოთ გვერდზე ის საკითხი, რომელთაც გავედით, რომ თქვით, მაგრამ აი ის საქმეები, რომლებსაც ჯერ არ არის და მე მესმის თქვენ ადვოკატი ხართ, ამიტომ მე როგორც ადვოკატს არა, როგორც პოლიტიკური ორგანიზაციის წევრსა და მხარდამჭერს ესე გესაუბრებთ. მე თქვენი ოპონენტი ჟურნალისტი ამ შემთხვევაში ვარ აღშფოთებული იმით, რაც ირკვევა, რომ კონკრეტული ორგანიზაციის არარსებულ, კვდრაჩობილ თუ ქაღალზე არსებულ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში 700 კაცი იყო გაფორმებული და თქვენი პარტია ჯიუტა დამტკიცებს, რომ ეს ადამიანები არ იყვნენ კოორდინატორები. საერთოდ უყოლასო თავი დავანებოთ, როგორ არ იყვნენ, როცა ჩემი მეზობელი იყო კაცო და მოდიოდა და ყოველ დღე აგიტაციას მიწევდა ნაციონალურ მოძრაობას მეწყმო, რომელსაც არანაირი მსგავსი არც ცენზი, არც განათლების ცენზი, არც სტატუსი, არაფერი მსგავსი არ ქონდა, რომ იქ ემუშავოთ საერთნაყოფი არიყო იქ, მე მგონი ოფისიც არ ქონდა იმ 700 კაციან ორგანიზაციას. ამაზე აპელირება, რომ ეს არისო რაღაცა თლათ ნორმალური ვერ მგონია და ახლა მომკალეთ. პირველ რიგში ახლა მაგასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ახლა თვითონ სიღრმისეულად საკითხის განხილვაში ვერ შევალ, იმიტომ რომ ფაქტი და დეტალები და მასალები არ ვიცი, მე კიდე ერთხელ ვამბობ, შემიძლია გავიმეორო რაც თქვი, რომ მე ვამბობ ერთ რამეს, რომ გამოძიება თუ ვირაიმე საკითხზე კითხვის ნიშანი არსებობს, ყველაფერზე უნდა ჩატარდეს, მაგრამ ეს უნდა მოხდეს არახელების გადაგრეხის პრინციპით, როგორც ადამიანი, რომელიც არ არსებობს მიმალვის არც რაიმე წინასწარ პატიმრობაში ყოფნის აუცილებლობა და ამ ადამიანებს ვაკავებთ არჩევნების პერიოდში მორატორიუმის დროს, არაბატონო ჩატარდეს გამოძიება და თუ ვინმეს რაიმე სახის დანაშაული ჩადენილი აქვს, მე კიდე ერთხელ ვამბობ, ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ და მიმაჩნია, რომ ადამიანები არ უნდა ჩადიოდნენ დანაშაულს, ან თუ ვინმე ჩაიდენს დანაშაულს, მან პასუხიც უნდა აგოს. მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ, ეს უნდა მოხდეს ნორმალურ ვითარებაში სასამართლო პროცესის შემაჯამებელი განაჩენის შემდგომ. უნდა გავაკეთოთ დასკვნები. სხვა დეტალებზე ახლა ვინ მუშაობდა, განათლება ვის აქვს, ვინ სად იყო ან არ იყო, ამაზე ვერ გაგცემთ პასუხს, ვიდრე არც მასალებს ვიცნობს ეს სამართლის საქმესაც და არც დეტალები არ ვიცი და ნუ ახლა სამართლის მასალები იქით გადავდო. ამიტომ გითხარით, მე არ გელაპარაკებთ როგორც ადვოკატი. მე გეუბნებით როგორც აი საუბრობ მაგალითად ხარდამჭერი და მოწინააღმდეგე ნაციონალური მოძრაობის. აღონ სწორად გამეკეთ, როცა მასკამზეს ის ხომ ოცნების ხარდამჭერი, მასაც ესე ლაპარაკები ოპონენტის მინდა რაკია თვალსაზრის იმიდან პოზიციიდან, მაგრამ აი გესაუბრებით როგორც ოპონენტი, თქვენ პარტიაში თურმე 700 კაცი გაფორმებული ყოფილა რაღაც საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსა. მე რა გეკითხებით, იმის აქვია მერიასთან არსებული საჯარო სამართლის იურიდიული პირები, არ მერიასთან არსებული შეპესები, რომელიც ეკუთვნოდნენ სახელმწიფოს, ანუ 100%-იან სახელმწიფო წელს. უცბად არჩევნების შემდეგ აღმოჩნდა, რომ სუყოლას დაჭერდა სამეთვალყურო საბჭო. მანამდე არ ქვა. სუყოლას არჩევნების შემდეგ, როდესაც დარჩნენ უსაქმო და უხელფასო ხაბაზები და ასე შემდეგ სხვები, ყოველას აღმოჩნდა, რომ ჭირდება სამეთვალყურო საბჭო და ამ სამეთვალყურო საბჭოს მაგალითად უნდა ასუფთავების სამსახურის სამეთვალყურო საბჭოს წევრი აუცილებლად უნდა იყოს ნაციონალური მოძრაობის, ნუ ყოფილი წევრი, დეპუტატი, პარლამენტის წევრი, საკმაოდ მაღალი ცენზის, მაღალი განათლების, მაღალი ინფორმირებულების მქონე ადამიანი, რომელს აი ამ ყველაფრის იქ დახარჯვა არც კი ღირს ალბათ და ყოველას უნდა ქონდეს ბევრი ხელფასი. მე ოპონენტს არ უნდა მქონდეს ამაზე პრეტენზია? კითხვა უნდა გქონდეთ, რა თქმა უნდა, თუ არის კითხვა. პასუხი ამასთან დაკავშირებით, ამაზე პასუხი უნდა გასცეს სასამართლო. არა. მე კიდე ერთხელ მიმაჩნია, თუ ეს არის. არ არის, თქვა, ამაზე აღძრული. არ არის სისხლის სამართლის აღდგენა. მე, როგორც ნაციონალური მოძრაობის წევრი გეკითხებით, რატომ დაინიშნა პარლამენტარები უცბად, რატომ გაუჩნდა სახელმწიფო შეფესებს ყოლას, რატომ გაუჩნდა უცბად სამეთვალყურო საბჭოები? გადავდოთ, არ არის ამაზე სისხლის სამართლის საქმეები აღძრული და ამიტომ მაგ პასუხს აზრი აღარ აქვს. უბრალოდ გეკითხებით როგორც პოლიტიკური პარტიის წევრს, რატომ გაუჩნდათ ამათ ეს საბჭოები და რატომ გახდა ამ საბჭოების მაღალანაზღაურება და წევრები სულყელა უსაქმოდ დარჩენილი და უხალხასო და უშემასრულებელი დარჩენილი პარტია? ეგ ახლა ესეთი კითხვა ადრესატიც არ უნდა ვიყო ამ კითხვის, იმიტომ რომ კიდე ერთი პარტიის წევრი ხარ, პარტია რაშუაშია, მან იქ თუ მე კიდე ერთხელ ვამბობ, თუ ამ სამეთვალყურო საბჭოები არისო და არ არისო საჭირო და ხელოვნურად არის შექმნილი იმისთვის, რომ ვიღაცას ხელფასი აიღო და ბიუჯეტიდან ამეთ უმიზნო ხარჯვა ხდებოდა, ეს არის ცუდი. იბატონ, რაღაც ცუდია მხოლოდ. არა, კიდე ერთხელ, ეს არის ცუდი. რაც ცუდზე ცოტა მეტი ხო არ არის? ცუდზე ცოტა მეტი თუ ამას გამოძიებამ და სასამართლომ უნდა გასცეს პასუხი, უბრალოდ თქვენ მითხარით, რომ როგორც სამართლებრივ ჭრილში არ ვისაუბროთ და ამიტომ მივეციე შეფასება. მეტი რა, მაგრამ ეს კიდე ერთხელ ვამბობ, მხოლოდ
შეფასების საკითხია. სამართლებრივად თუ არის რაიმე დანაშაულის ნიშნები, უნდა გაეცეს პასუხი თქო, მაგას ვამბობ, ოღონდ. ბანომერდა, თქვენ ზანეთ ის დაპირებები, რომელიც ოცნებამ გასაო და ალბათ ვერასოდეს ვერ შეასრულებსო. თქვენ რას გულისხმობთ ამაში? დავაზუსტოთ, ვერ შეასრულებს რატომ? იმიტომ რომ არარეალური იყო თუ ამ ორმა წელმა გაჩვენათ რომ ისინი უნარობები არიან თავიანთ დაპირებების შესრულებაში? პირველ რიგში და იქნებ თქვა კონკრეტულად რომელ დაპირებებს გულისხმობ? გასაგებია, პირველ რიგში ამ თავარი საკითხი რაც არის, ამ ორმა წელმა აჩვენა ის რომ ხელისუფლება არის უნარო და ეს გამოჩნდა ძალიან ბევრ საკითხში. ნახეთ ჩვენ წინა წელს ბიუჯეტს რა ბედი ეწია, ხედავთ დღეს რა ბედი რამდგომარეობაში 6 თვის ბიუჯეტი განიხილა პარლამენტმა, რამდგომარეობა რომ დანაკლისები არსებობს კიდე ამ საკითხთან დაკავშირებით. მეორე და და უნარობის ნათელი მაგალითია, მე მინდა გითხრა თქვენ, ახლა არ ვიცი ეს საზოგადო ცნობილი ფაქტი შეიძლება არ არის ქვეყნისთვის, მაგრამ ბათუმში თამარის დასახლებაში 2012 წელს დასრულდა ორი კორპუსის მშენებლობა, რომელშიც უნდა შესახლებული იყვნენ იქ ყოფი ეგრეთ წოდებული ბარაკის ტიპის მოსახლეები. თუმცა სამწუხაროდ დღემდე 2 წლის განმავლობაში ხელისუფლებამ ვერ შეძლო ელემენტარულად ამ კორპუსების ათვისება და აქ ხალხის შესახლება. ანუ ამის შემდეგ რაზე უნდა ვისაუბროთ ჩვენ? ახლა მე უბრალოდ იქ ვცხოვრობ და ჩემი მოჩვენებები ხო ეს არის იმათ, არ ვიცი თქვენ ესე თუ არა 20 წელს. რომ იქ ძალიან ცუდად იყო შედგენილი სიები, ანუ არ არის დადგენილიო ვინ უნდა შესახლდეს და არის სადაო, ანუ იმაზე ნაკლებია საცხოვრებელი ფართი, ანუ ბინების რაოდენობა, ვიდრე არის დასაკმაყოფილებელ ოჯახთა რაოდენობა და ამიტომ რაღაცა უსამართლოა. ბარაკის მოსახლეობა იქ არის 85 მოსახლე ცხოვრობს და არის ორ კორპუსში არის 130-მდე ბინა, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? დაუშვათ და შეიძლება მეტია ბინები, ვიდრე ბინები მეტია. უბრალოდ ესენი საუბრობენ რომ აქ თურმე ეკომიგრანტები უნდა შესახლდეს, მაგრამ არც ეკომიგრანტები არ შეასახლეს. აქ თავარი ის კი არ არის რომ სიასო ხელისუფლება კაი დაუშვა. აბა რა მოხდა? არაფერი, ეს ორი კორპუსი დგას ისე. ისე. აბა აბა რატო არ არის შეასახლეს? არ ვიცი და მაგას უნარობის მაგალითია ზუსტად თუ ეს არის, თუ ეს არის. ეს თუ იმაზე მეტია ვიდრე დასაკმაყოფილებელია. ხარო შედი სადაც უნდა და იცხოვრო. თან პროექტი იყო დაგეგმილი, ამის ბიუჯეტში თანხაც დარჩა, ხო? ეს ხელისუფლება რომ მოვიდა რომ სადღაც 2 მილიონზე ცოტა მეტი ლარი თანხა დარჩა, რომ იმ ბარაკის მოსახლეობას თუ შეასახლებდნენ იმ სახლებში, იქ ტერიტორია თავისუფლდებოდა და იქ უნდა აშენებულიყო კიდევ ახალი კორპუსები, ისევ სოციალური სახლები ეგრეთ წოდებული, მაგრამ გადაწყვეტილებას ვერ იღებს ეს ხელისუფლება. ამათი მთავარი პრობლემა არის გადაწყვეტილების ვერ მიღება, იმიტომ რომ არიციან ან ვერ გეტყვი რატომ. ეს კითხვა მეც მაინტერესებს, რაც თქვენ დასვით, რომ რატომ ამ სახლში არავინ არ სახლდება და ამას ვამბობ, რომ ზუსტად ძალიან სად არის ახლა მაინტერესებს, ხო, 220 ლარიანი პენსია. ხო, ეს ხო ფაქტია, რომ თავის დროზევე ცხადი იყო, რომ 220 ლარი პენსია ვერ გახდებოდა, ვინაიდან ჩვენი ბიუჯეტი და ეკონომიკა არ იყო ამ დონისთვის მზად, მაგრამ ეს იყო სად არის ლარი მაგალითად, ხო, 1 ლარი. როდის მოემატა პენსია 20%? არა, 1 წუთით 2 წელს 2013 წელს 150 ლარამდე გაიზარდა პენსია, მაგრამ ეს იყო 2012 წელს დაგეგმილი ბიუჯეტი. იმ პერიოდში დაგეგმილი ბიუჯეტი და ის ბიუჯეტი მიიღო ახალმა პარლამენტმა უკვე პარლამენტმა და დამტკიცა. დიახ, ის ბიუჯეტი იქნა მიღებული ზუსტად ეს, მაგრამ დიახ, ის ბიუჯეტი ეს ცხადია, ეს შეგვიძლია ნახოთ ახლა იმანაც თვითონ ოცნების წარმომადგენლებს აღიარებდნენ მაგ საკითხებს. 220 ლარი მაგაც არ უთქვა 2014-ში. პირიქით თქოს 2014-ში გროშკაპიქს არ მოუმატებთ, 15-ში მოუმატებთ 220-მდე და მოუმატ 15-ს ბატონო, მაგრამ ეს ისეთ საკითხია რა, მეორე წელი კარგი იქნება, მესამე უკეთეს და მეოთხე ზღაპრული, ნახოთ ახლა მეორე წელი მიმდინარეობს, იწურება ფაქტია და კრიმინალისტებს ვერაფერს ვერ ხედავთ ქუჩაში, გაზრდილ კრიმინალს და დაუთოებული ხალხის და ახლა ეს თუ არის კარგი, ამას თუ ხედავთ, ამაში თუ ხედავთ კარგს, კი ბატონო, დაუთოებული ხალხი რა, ანუ აი თქვენ ადვოკატებს ძანებთ. შეიძლება ტერმინი არასწორად გამოვიყენე, მაგრამ ნახეთ ხო, ადამიან ბავშვი 4 რამდენი ცირეწლოვანი ბავშვი, რომელიც ბიზაშვილი, კი გასაგებია, კიდურები დაუთოებს. ეს ბიზაშვილი ხალხი ეხა ნამეტანია. კიდე იყო გავრცელდა სოციალურ ქსელში, აქ ვაკეში მომხდარა ესეთი ფაქტი, ახლა ეს რამდენად დადასტურებული არ ვიცი, ხო, თუ არ დადასტურდა, არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფაქტია, ხო, ეს არის პრეცედენტი, რა შეიქმნა სამწუხარო, რაც ასეთი სახის დანაშაული ბოლოს მე ჩემი ბავშვობის შემდეგ აღარ გამიგია, მაგრამ ეს მიმართულება გაზრდილია კრიმინალს, რაც შეეხება ქვეყანაში. ეს არის ყო ამას არელოდა კარგში, მე მგონი ამურჩეველი ამას არ გულისხმობდა ეს მომენტი. მაგრამ ამ კრიმინალზე მე მაგალითად ვერ გა. შეთქენ შეიძლება არგუმენტი თქვა, თუმცა არა ის რაც უთიაშებნა თქვა, უშინ სრულიად სასაცილო არგუმენტი რო თქვა დღეს მთელი პრესა მაგაზე შაყიროს, რომ ესე იგი აყალბებენ, მაგრამ გაყალბება ძალიან ძნელია, ისე რომ ესე იგი მე სადღაც არ გამოჩნდეს უთიაშვილი ამოს, მაგალითად 37 დანაშაულიდან ისინი ამბობენ რომ 38 გაიხსნა და ნუ აი ეს არის მისი აზრით გაყალბება. ეს არ არის გაყალბება, მაგრამ ხა ადამიან
ორგანები, შინაგან საქმეთა სამინისტროდან ამბობენ, რომ სტატისტიკა არის შემცირებული, უბრალოდ ადრე ყველაფერი არ შეხვდებოდა. მაგალითად, მე ერთი რაღაცა მენიშნა. როდესაც თბილისში გახმაურებული მკვლელობა მოხდა, დაახლოებით 11 წელი ადრე. ამოშთა რომ აი ეს მკვლელი სავარაუდო მკვლელი, რომელმაც პრინციპში აღიარა, ამიტომ მე ტერმინებში არ ვიზღუდები, ბოდიში ხდით არავარ ადვოკატი და იურისტი. ის ადამიანი, ვინც ბრალდებულია მკვლელობაში, უკვე ხდიდა მკვლელობისთვის საჟეზე. ის მკვლელობა, ის მკვლელობა წინა ჩადენილი ქონდა ნაციონალური მოძრაობის ზეობისას დაახლოებით 2004-ში. ხო, არ არ 9 ნამეტანი აქეთ არის, 9-ში იმას არ გამოუშვებდნენ. და სპეციალური წელი იჯდა ეგ ადამიანი, მეტი არ მჯდა. ხო, გასაგებია, მაგრამ 9-ში მოხდა ეკვლელობა თქო, წინა დაახლოებით. ხო, მაგრამ ახალგამოსულია უარავის არ უთქვამს კაცო. ეს არის არ იყო ახალგამოსული. ეს აბაშიძეზე მოხდა. ხო, მე ახალგამოსული ეს გამოვიდა, კი. ხო. ანუ მკვლელობა ჩადენილი ჰქონდა. მაგრამ თავარი ის არის, ის მკვლელო იმ მკვლელობას რომელიც ჰქონდა ჩადენილი, არ ქონია ამხელა რეზონანსი, არ ქონია ამხელა პრესა. თქვენ გახსოვთ მის მიერ ჩადენილი მკვლელობა? ამ სხვერპლის გვარი გახსოვთ? კი, მახსოვს. და საიდან გახსოვთ თქვენ ამ მონაწილეობდით ამ საქმეში? საქმეში თვითონ მე არ მონაწილეობდი, უშუალოდ ჩემი მეგობრები მონაწილეობდნენ. ხო, გახსოვთ წინა პროფესიული სამსახურიდან და ამ ან თქვენ ამბობთ რომ წინა პერიოდში არ შეხვდებოდა ეს და მე რასაკვირველია, მაგრამ მაგაზე მე უამრავი რამ ვიცი, ამ ქალაქში ცხოვრობ და ამიგია ერთი მკვლელობა მეორე, მესამე, მესაც საერთოდ არ ყოფილა. მაგრამ საკითხი ასეთია, მაგასთან დაკავშირებით ახლა მე პოლემიკაში იყო სტატისტიკა, რასაც აკვირდება. არა, ჩვენ მსგეუნებთ. ახლა ელემენტარული ლოგიკის საკითხი ხო, თუ ქვეყანაში რაღაცა პერიოდში დაუშვათ ერთი თვის განმავლობაში მოხდა 37 დანაშაული, 38 ვერ გაიხსნება, ხო? ხო, გასაგებია ასეთი რამე, ეს უტია შვილის ფანტაზიის ნაყოფი. მეორე საკითხი, მეორე საკითხი ახლა რაც შეიძლება იმას, რომ იმ დროს შუქდებოდა თუ არ შუქდებოდა, ეს პრეტენზია მე თუ სწორად მახსოვს წინა კვირაში რუსთავიორზე გადაცემა არქივონში, ეგ პრეტენზია დააყენა ქართული ოცნების ერთ-ერთმა წევრმა და იქ გასცა რუსთავიორმა პასუხი, უთხრა რომ წინა, ანუ 2012 წელს აგვისტოში 11-ვე მკვლელობა, 11 მკვლელობა მკვლელობა მოხდა და ეხლაც მაგდენივეა დანაშაული ჩადენილიო და მაშინ არ შეხვდებოდა, რუსთავიორმა გასცა პასუხი, რომ გადავამოწმეთ ჩვენი ინფორმაცია და 11-ვე გაშუქებული გვაქვსო იმ პერიოდში. ანუ ის რომ არის, მაგრამ ახლა ამაზე საწინააღმდეგო, ანუ ის პერიოდი ხა შეიძლება რაღაცა გვახსოვდეს, შეიძლება 12 და 13 წელს არის, შეიძლება რაღაცა, ამიტომ ამბობ, შეიძლება რაღაცა გვახსოვდეს, შეიძლება არ გვახსოვდეს, მაგრამ ფაქტია, რომ ტელევიზია პრესამ აღიარა, რასაც ედავებოდნენ, იმაზე გასცა პასუხი, ეს გაშუქებული. მე მახსოვს რომ ყველა ეს ბატონო მერდო. არა, იმ კონკრეტულ თვეზე იყო კონკრეტულად იმ შემთხვევაში საუბარი, მაგრამ მე მახსოვს რომ ეს საკითხი ძალიან ბევრი გახმაურებული საკითხი მახსოვს რომ გაშუქებულა ძალიან ბევრი. და ეხლა რაღაც კონკრეტული იმალებოდა თუ არ იმალებოდა, ეგ არ ვიცი, მაგრამ ეს არ არის მაინც პასუხი ამაზე. იმალებოდა თუ არ იმალებოდა. დაუშვათ ხო, ქვეყანა უნდა მიდიოდეს იმ კუთხით, რომ მაინც დაუშვათ იმ პერიოდში თუ ეს სტატისტიკა იყო და დღესაც ეს სტატისტიკა სახელმწიფოს უნდა იმაზე გულდამშვიდებული კი არ უნდა იყოს, რომ ნაციონალების დროსაც ამდენი დანაშაულებდა და ეხლაც უნდა პოლიტიკას საზრდოს, მაგრამ სამწუხარო პოლიტიკა გვაქვს, ხო? ეხლა თავი პოლიტიკა შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს დაგეგმილი პოლიტიკა აღებული აქვს, რომ საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში ლუდის მსმელ ადამიანებს უნდა ვებრძოლოთ და სოციალურ ქსელში გავცხადა ვიდეო, ნახეთ ალბათ, ხო? ვიდეო რა საკითხია? ჩემ თვალით ნახე დიდი მომენტია ახლა. თუმცა ანალოგიური სიბრიყვე იყო წინა ხელისუფლების დროს რაღაც კოცნისთვის, მე მგონია. გასაგებია, ეს ახლა ეს იყო, მაგრამ ფაქტია, ეს პრაქტიკაში ვერ განხორციელდა. ყოველ შემთხვევაში მე არ გამიგია, რომ ამისთვის ვინმე. ხო, მაგრამ არ ვიცი, შეიძლება დაუშვათ, რომ საზოგადოების თავშეყრის ადგილ შეიძლება ადამიანი დააჯერო, მაგრამ ეს არ უნდა იყოს პრიორიტეტი. ამაზე არ უნდა იყოს მობილიზებული. მობილიზებული, ამაზე არ უნდა იყოს პოლიცია და მობილიზებული უნდა იყოს რაღაც პრევენციული ზომები შეიმუშაოს, მაგრამ სამწუხაროა ის ფაქტიც, რომ ეხლა როდესაც რაღაც კრიმინალზე პრევენციული ზომები უნდა შეიმუშაო, მაშინ ცხადია, რომ ვიცე სპიკერი იმ განცხადებას არ უნდა აკეთებდეს ქვეყანაში, როგორც გააკეთა მაგალითად გალბატონ მარანა კობახიძის განცხადება, სადაც მან აღნიშნა, რომ ადამიანო შეგაგინებს და ასეთ რამეს მოგწეს, მე რო ადგები და შუბლი გაუხრიტო, არ უნდა თქვათ, რომ კრიმინალი გაეზარდა. ნუ ახლა, მაგრამ რაღაც ერთგვარი მეგონი რაღაც მეტალობის მსხვერპლი, მაგრამ ის არის. გასაგები ახლა თუ წამოსა, ნუ ოდის უნდა მოიხადოს დაправებას, ოდის ვიხდით. გასაგებია, კი ბატონო, არც უნდა ყოფილიყო. რამდენი წლის წინაც მოგვისმენია. მე რომ მოგვისმენია, ეს არ იყო ცუდი და ეს არ მოწონდა, ეს იყო ცუდი პროცესი და არ მოწონდა. ორი მსმენელი ყავს და მე კიდე ორი მესიჯი გვაქვს და ორივე წავიკითხავ. დია გისმენთ? გისმენთ? ერთი გაითიშა. დია თქვენ ხართ? ეხლა მინდა ძალიან გთხოვოთ ბერაპიშვილის თაობაზე, რომ მიეხმაროთ, იმიტომ რომ პატრიარქი მას ბაგრატიონების შთამომავლად თვლიდა და გთხოვოთ პატრიარქს, რომ ჩაერიოს ამ საკითხში.
ვანო ავათარი და ამავე დროს ოქროს მედალზე აქვს დამთავრებული ჭკვიანი ახალგაზრდა გადაცდენა ყველას აქვს და ის არსად გამქცევი არა. დიდი მადლობა ქალბატონო. ხო, ავად რო არის ბატონ მერაბიშვილი, ამაზე ინფორმაცია მეც მაქვს, იმედი არის იმედი მაქვს სამინისტრო რომელიც განაგებს ციხეებს, მიხედავს ამ ამბავს. პირველი ნაწილი თქვენი კითხვისა, სიმართლე გითხრათ, ჩემთვის სიახლე იყო. არა, მნიშვნელობა ვინ მისი შთამომავალია, მაგრამ არსებობს წესი, კანონი, თუ ადამიანი ავატარი პატიმრობაში მას უნდა მიეხედოს. ნიჭიერი რომ ამაში შეგეთახმებით, რა თქმა უნდა. მეორე მსმენელი. დიახ, გისმენთ. ალო. დიახ. ხო, მოგესალმებით. გამარჯობა. არის იყო ასეთი ფაქტი, უკრაინაში ჩვენმა საკონსულომ დაადასტურა, რომ კანონიერი ქურდი გამოფრინდა თბილისში, შემდეგ თბილისის აეროპორტიდან ქრება ეს პიროვნება. რა შეფასებას მისცემს მირდატიც და თქვენს? რა კვალიფიკაცია შეიძლება რა უნდა მოხდარიყო ამ მომენტში და როგორ სახელმწიფოში ვცხოვრობთ? თქვენ გულისხმობთ ეგრეთ წოდება, რა ქვია ის რემენა. აღარ ყოს მსმენელი, ხო? ხო, მაშინამებს მე წავიკითხო. დიახ, გისმენთ. მე შემიძლია მოკლედ თქვა ამის და ამიტომ თქვენ დაგითხმოთ უფრო დიდი ასპარეზი, მე თუმცა სამ ტოპკა აგიწიათ ახლა აგერ სატოპკე. მსმენელმა. ძალიან ცუდია, ხო, რა თქმა უნდა, ძალიან ცუდია, თუმცა მე არ მახსოვს. ხო, მე არ მახსოვს, რო ეს რა ქვია, საკონსულომ დაადასტურა. საკონსულომ კი არა, მე მგონი უკრაინის ხელისუფლებამ დაადასტურა. უკრაინის ხელისუფლებამ დაადასტურა, უკრაინის საკონსულომაც და ოფიციალურ ისიც გავრცელდა სოციალურ ქსელში. აქ რო ჩამოფრინდა და მე რესად გაქრა, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, ძალიან ცუდი, ჩვეულებრივი კრიმინალია, მე მგონი ამაზე უნდა აღიძრას სისხლის სამართლის საქმე და გამოიძიონ ეს კაცი აქ რო ჩამოვიდა, ჩართონ აი საქმეან, გაათვალიერონ თუ როგორ ხდება გამოძიება იქ ყველაფერი, ტუალეტშიც კი ვიდეო კამერა დგას აეროპორტში, გამოსასვლელში, შესასვლელში და გაიგონ ეს კაცი სად გამოვიდა, სად წავიდა, შეიძლება იმ თვითფრენიდან სად აღარ ჩამოვიდა და უკან გაფრინდა, მე რა ვიცი. არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში თქვენს თუ გაფრინდა, ნუ უკრაინა უნდა დაასტურებდეს მაშინ, რომ ისევ იქ დაბრუნდა. ესეც არ დასწრო. ნუ ახლა ამას შეფასება, იურიდიული შეფასება თუ გაინტერესებს. ხო, ამის და ხა რიტორიკული კითხვის ასვლა, როგორ სახელმწიფოში ვცხოვრობთ? ხო, ჩვენ ვცხოვრობთ სახელმწიფოში, რომელიც ჯერ ვერ არის თლათ სახელმწიფო, მაგრამ რომელიც ძალიან გვინდა. ხო, ყოველ შემთხვევაში ვცხოვრობთ სახელმწიფოში, რომელიც სახელმწიფოშიც ქურდები, კანონიერი ქურდები და ასეთ მენტალობის ხალხი ისჯებოდა, მაგრამ დღეს სამწუხაროდ აეროპორტში ქრებიან საეჭვო ვითარებაში და არ გინდა თქვენ დაუთავებ დიახ, ხრები, ამას აწავიდა, მაშინ მაინტერესებს. მაგასთან დაკავშირებით, კი, მაგას ახლა ტერმინზე მოდი შემეხვალე, შეიძლება არ იყოს სწორი. იცით რა, ხრებიან, მაშინ მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ცხოვრობთ სახელმწიფოში, სადაც ამ სახელმწიფოს, აი ვთქვათ, ახლა იყოს ეს 5 წელი ამდენი სამყარო. მარტივი საკითხია, საწავიდა. მე რა ვიცი, ხო, გაქრა ესე იგი ადამიანი აეროპორტში, მაგი ექცევა სხვა. ის სამართლის დანაშაული მოხდა ჩემი. კი ბატონო, მაგრამ არა. არა, ზუსტად სხვა რამე. აეროპორტში ეს ადამიანი კანონიერი ქურდები, რომლებიც თავის დროზე ქვეყანაში ისჯებოდნენ, დღეს საქვეყანაში. ამაზე მე პასუხობ, რომ თავის დროზე ქვეყანაში კი არ ისჯებოდნენ, არამედ ამ ქვეყნის მართველი ელიტის ერთ-ერთი მთავარი წევრი მათ ესაუბრებოდა ტელეფონით და რაღაცებს გეგმავდა. მაგალითად, ბატონი გივითარგმნანზე ვატოყიფიანს თუ ვიღაცებს, რომელიც ჩანაწერებიც არსებობს. არ გაგიათ? არა, ვატოყიფიანს ესაუბრებდა, რას გეგმავდა? მე რა ვიცი, არაფერ. ქვეყანაში რამის გეგმავდა? არა, არა, კიევში, უკრაინაში ლაპარაკობდნენ რაღაცას. არის ჩანაწერები, რომ მათ რაღაცა მახსოვს, რომ რაღაც მასეთ საკითხთან დაკავშირებით გივითარგმნანზე რაც გავრჩერდა, ანუ თითქოს რუსეთში რევოლუცია აწყობდა და პუტინმა საქმე აღუძრა, ნუ ეგ ახლა რაღაცა არ გვინდა ახლა საუბარი და რაც შეიძლება ამ ფაქტს რომ ადამიანი კანონიერი ქურდი რომელიც დეპორტიც მოხდა ის რომ სააკაშვისაც ქონია რაღაც ურთიერთობა არა ქონია ერთი მაგრამ ფაქტის ვისაუბრე ფაქტის ვისაუბრე არ მე არ ხარ ვითქოს ყალას მე არ ვახსენე იმიტომ რომ არ ვინ არ ვახსენებია მე ვახსენე პარმერიდება ბატონო დავიგე მაგრამ მე ვახსენე არავის არ შეიძლება კალაძე დახვდაო, კალაძეს გადაღებული აქვს სურათებიო, როცა ფეხბურთელი და არაფეხბურთელი. კალაძემ მოაგვარა ის ყველაფერი, რომ ის კაცი მე აქედან სადღაც წავიდაო და ასე შემდეგ. მე მეუბნები, მაგრამ მე ვამბობ. აი ესე გავრცელდა ხმები. აი ესეთი ხმების მიხედვით იმ სახელმწიფო ამაზე უნდა მიიღოს თუ არა გადაწყვეტილება. დაწყებული აი ძალიან ცნობილი და ავტორიტეტული ქურდი რო იყო, თბილისელი ქურდი რაგვარ იყო რომ მოკლეს. აი ეს ხო გაბერეს. მასთან ისიც დასტურდება კი არა და ამბობენ აი ესე როგორც ამაზე ამბობენ. იგივე ტარიელონიანზეც ამბობენ რომ კასააკაშვილთან მქონდა მოლაპარაკებები და რაღაცები დაეხმარა და ამდენ ამიტომ ფაქტზე საუბრობთ ეხლა ჭორი ხო არ არის? ფაქტია ის ფაქტი რომ ადამიანის უკრაინის სახელმწიფომ გაუკეთა დეპორტი და ჩამოფრინდა საქართველოში, ჩვენ სახელმწიფოში. და იმ ადამიანის კვალი, გზა და კვალი აღარ ჩანს იმის შემდეგ იკარგება. არ მიდის თუ არა მაშინ თავის ხელი რა ადო და ეს კალაძეს ბრალია?
მე არავის გვარს არ ვამბობ. მე კიდევ ერთხელ ამბობ, ზოგადად ხელისუფლებას ამ ხელისუფლებას ვადებ ხერხს, რომ ხელისუფლება ასეთ საკითხის მიმართ არის ლოიალური. ეს იწვევს ზუსტად გავრცელებული კრიმინალს ქვეყანაში. არ უნდა იყოს, აი მაგას ვამბობ. მე კიდევ ველოდები, დიდი ხანი არ არის გასული და მე როგორც ვიცი, რაღაცნაირად კვლევა თუ რა ქვია, მოკვლევა, ხო? გამოძიება. გამოძიებამდე როა. გამოძიებამდე არ არის, გამოძიება არ არის, მოკვლევა აღარ არის. აღარ არსებობს? ხო, ესე გამოძიება. ესე გამოძიება მემდინარეობს. მე წავიკითხავ თქვენს ემბერტეთ. ორ შეკითხვას თუ არ ვიცი მოსაზრებას, მე მხოლოდ ციფრები ნახე, რომ ორია მოსული. არ ვიცი შეკითხვა თუ მოსაზრება, ამ წუთში მოგახსენებთ. სამი ყოფილა უკვე. პირველი. მე მიყვერს თქვენი ტელევიზია, რატომ ეწევით ნაციონალების პროპაგანდას? რატომ ალაპარაკებთ საერთოდ? ხო, უკომენტაროთ. ბებოქვს ეს ხელისუფლება უუნაროა, იმიტომ რომ ნაციონალობის აბსოლუტურად ყველა ბანდიტი ციხეში არაა. მათ მიერ ჩადენილი ყველა სახის დანაშაულისთვის ქვეყნის წინაშე. ძალიან გთხოვ პროვოკატორო, კითხეთ მაგ ვაჟ ბატონს თქვენ ესე იგი. აი წავიკითხავ და ნაკითხი იქნება. როგორ ჩამოყალიბდნენ ნაცები აი ესეთი უტიფლები და ცინიკოსები? რა აჭამეს მაგ უხსენებ პარტიაში კარგით. ხო. შეკითხები რიტორიკულია, მინდა გითხრათ. გასახავს განწყობას ადამიანებისა და სწორედ ეს იყო ალბათ, რაც ბატონმა თქვა, როდესაც დარეკა, რომ აი ხას არჩევნები რო იყოს, რაც უფრო მეც დაიჭერე ნაციონალური მოძრაობიდან, ალბათ მეც უფრო მეტხმას მიიღებს. მოდით ამაზე იქნებ გაქვთ თქვენი მოსაზრება. რატომ არ გადაუარა ამ ხალხს ბრაზმა? ეხა ესენი გარწმუნებთ არ არიან ვიღაც მიერ დაფინანსებული, რომ აბაჰე სადმე თუ ნაციონალურობის პროგრამის გამოჩნდება, მიდით რამ აი რატომ არიან ეს ადამიანი? ორი წელი გავიდა. მართლა პრეზიდენტი ბრალდებულია და მე მგონი მის ჯილიც იქნება ცოტა ხანში და ესა რა ქვია. უკვე ეძებენ იუსტიციის მინისტრი სადღაც იმალება, შინაგან საქმეთა მინისტრი და პრემიერ-მინისტრი იგივე დაკავებულია და აი ავადაც ყოფილა როგორც გითხრა ქალაქის მერი. რა თქმა უნდა გადაუარა ამ ხალხს ამ ბრაზმა? დროც გვეწურება. ორი წუთი დაგჭირდა. ნუ ახლა ამ საკითხთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ ყველა ბრალდებაში გამართლებული ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრიც და თავდაცვის მინისტრიც ციხეში ზის დღეს. კიდევ ერთხელ ვიძახი, მე აქ არავის ადვოკატი არა ვარ, მაგრამ ესეც ფაქტია, ესეც უნდა აღვნიშნოთ. ამიტომ ამბობ ზუსტად, რომ ადამიანის წინასწარ პატიმრობაში ყოფნა არ არის აუცილებელი. არ არის აუცილებელი. ყველაში გამართლებული არა. ყველაში ერთი თითო ერთ ბრალში იყო და რაზეც შეწყალებულია. როიცოდეთ. ეს ერთი საკითხი, რომ შეგახსენით ისე. რაც შეიძლება ახლა ადამიანის ბრაზმა რატო არ გადაუარა მისმის? მე ამ ადამიანებსაც, იმიტომ რომ თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობამ რიგ საკითხებში, რიგ მიმართულებებში ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა, თუნდაც იგივე პენიტენციალურ სისტემებში. ეს რეფორმა თვითონ ნაციონალურ მოძრაობას აღიარა, რომ ჩაუვარდა თაკ რეფორმა ვერ განახორციელოს და ჰქონდათ ძალიან რთული მდგომარეობა და მესმის ამ ადამიანების გაღიზიანებას. მაგრამ აქ თავარი ეს არ არის, რომ ახლა ადამიანებს ბრაზმა კონკრეტულ ადამიანს რატო არ გადაუარა, ვერ გეტყვით ახლა მე მაგას, მაგრამ აქ თავარი ის არის კონკრეტულზე არ არის საუბარი, განწყობა ასეთია ბატონო. ეს განწყობა არის, ახლა განწყობა ნახეთ ხო, სხვა ადამიანისაც იყო განწყობა, რომელიც ქალბატონმა რო დარეკა, სხვა განწყობის ადამიანებმაც დარეკეს და სხვაც, მაგრამ აქ ჩვენ თავარ საკითხზე უნდა ჩვენ უნდა ვისაუბროთ, არავინ სამწუხაროდ არც ხელისუფლებაში და ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ერთი და ჩი ბატონო, ვთქვათ მომავალი სამომავლოდ რა უნდა იყოს, ხო? ერთხელა სამომავლოდ ხელისუფლება უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, რომ ყველაფერზე ის კი არ უნდა იმით კი არ უნდა დაიშვიდოს თავი, რომ ეს ხო იმათ დროსაც ხდებოდა, ეს ხო მაგნიტი გაკეთებულია. ახალი შემოგთავაზა, ჩვენ დაუშვათ ერთ ამ მოსახლეობა უმრავლესობა მიცხმამიც საქართველოსებას, ხომ იმიტომ მიცა, რომ რაც ცუდი იყო ნაციონალებისა, ეს აღარ განმეორებულიყო, მაგრამ ხედავთ რას ახლა, რაც იყო ცუდი ის ხდება, მაგრამ რაც კარგი იყო ეს სისტემა ჩამოეგრა. აი ნახეთ ჩვენ მაგალითად ცნობილი ფაქტია, წელს რა ხდებოდა მაგალითად საბაჟოზე. რაც ახლა ბოლო წლების განმავლობაში ხდებოდა, ხო, სარფის საბაჟოზე, სადაც რიგები და პროგრამა. ხო, ესეთ რამ მაშინაც ხდებოდა. არ ხდებოდა ეს საკაშვილი ჩაატარა. არ ხდებოდა ეს საკაშვილი. 2000 ექსელს. აი ეს ახლა შეიძლება თქვენ თვით ისე. არა, ნუ ახლა ეგ საუბარი მასე ეგ ახლა თქვენი შეფასება კონკრეტული, მაგრამ ფაქტებით საუბრობთ, ხო ჩვენ? რაც კარგი იყო ეს უნდა გავაგზავნოთ და რაც ცუდი იყო ეს უნდა დავასრულოთ. კარგაზანებოდეთ, ძალიან დიდი მადლობა. რომ ამბატონს ეტყობა, რაც უნდა ის ახსოს, რაც არ უნდა იმაზე ამნეზია ემართებოდ თქვენზე თქვენს, მაგრამ სამწუხაროდ არ არის დრო იმისა, რომ პასუხი გავცეთ. დიდი მადლობა ბატონ მირდატ ქამადაძეს, იმედი მაქვს, რომ მისი პირველი სტუმრობა არ იქნება უგანასკნელი ჩვენთან. მე გემშვიდობებით, შეგახსენებთ, ხვალ 5 საათიან საინფორმაციო შემდეგ შეხვდებით სტუმრის გარეშე, გვექნება მხოლოდ ინტერაქტივი და თქვენი აქტიურობის იმედი მაქვს. მით უმეტეს ძალიან დატვირთული კვირა იყო მოვლენები და ალბათ სალაპარაკო ბევრი იქნება. ნახვამდის, მადლობა.